აი, მოდი შვილო, შენ გენაცვალე. აი ჩემი გენაც მომზადე. მოდი მამა გენაცვალო, მოდი. მომზადე აგერ მე. ისე სხვათა შორის ბიჭო, ვასიკო, არ გითხარი შენ მანქანაში დამელოდე მეთქი? რატო გადმოხვედი, ა? რავი, აბა მანქანა საჯარიმოზე გადაიყვანეს და იქ უარ დავრჩებოდი თორე. რას ქვია ბიჭო გადაიყვანეს? რატო გაატანე? მომერიდა რაღაცნაირად. აი ეგეთი უფხო მყავს პატივცემულო და შეხედავ ცხოველია. ეს გოგოც მოტყუებული ყავს აშკარად კაცო. ისეთ სიტის გული აქვს დედას გავს. აუ ჩიტები როგორ მიყვარს? ცოლს რომ მოვიყვან, იადონსა ხომ მომიყვან ამამი. რა მეშველება ბიჭო, რა მეშველება. იადონი მოყვება მაგას. აი აი აი. მაპატიეთ, ესე იგი, საერთოდ არ არის ახლა ეს ჩემი საქმე და არ უნდა ვკითხულობ. ეს იდეა სად გაიცი სამედიცინოზე სწავლობ? არა. შაურმა მომიტანა გამოძახებული და. ბედი ხო უნდა ყველაფერს, არა კაცო, ბედი. პირველივე ცდაზე მოაგნო მისამართს. მიწიერი გოგოა და ავიციე ჩვენს დავთანხმდით. ლამაზი. მამი, მამი. ბიჭი, აბა ინდური სიმღერები იქნებაო. კი შვილო, კი, შეგენაცვალო ჩემი თავი. გიყვარს ხო შენ ინდურები? მიყვარს, შეგენაცვალო. აუ კი, ის რო არის რა ქვია, კოლოკინა წარგეგმება სიმამაგრა. რა ჩუდი, ნუ მომჭერი თავი. თუ შეიძლება რა, მაინც ეხა მინდა რომ პატივი ვცეთ ჩემ რძალს და სახელი და გვარები თუ ნათესაური კავშირი ხო არ იქნება თქო რამე. კი ბატონო. ესე იგი მინდა გითხრათ რომ მერე კიდე გვყავს ჩვენ განსაკუთრებულად, რა ქვია, სოლისტები, მომღერლები, ესენი ბიჭები, აგერ კი გაგაცანი ახლა სეირანი კი გაგაცანით რა. აგერ აკორდეონზე უკრავს ზაზა ანანდი, ზაზა ანანდი, მეორე დოლზე ვინც უკრავს ზაზა მანამდი, სეირან ბაჩანი და გიორგი საზანი. შენ რა გაშინა ღმერთ? აი, სახელი და გვარები. კი ბატონო, ძალიან კარგია. სასიამოვნო. სხვათა შორის აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენის გვერდით ასე თანამშრომლობთ ინდური კულტურის ცენტრი გახლავთ განგა. გადასარევი მე ვიცი მსმენია და არაჩვეულებრივი კი ბატონო. მად გავიცანი ესე ნახევარ. ხო და რაც შეეხება ახლა კიდე მადლობა რომ ჩვენთან არიან და სოლისტები ახლა მთლად ვიწვავს მომღერლები ვინც უნდა იმღერონ, მთლად ინდოელები არ არიან, მაგრამ ვერ გაარჩევ ინდოელებისგან, გეუბნები რა. მართლა? სადაურები არიან აბა? მეგრელი ბიჭია, ბიჭი და გოგო კახელი. აუ, არ მინდა ეგრე რა. მოიცა შვილო, გაჩუმდი, კაი, გვაჩვენე თუ შეიძლება. შევხედავთ და მერე მივიღებთ კი ბატონო, 100ჯერ გაგონილს ერთხელ დანახი ჯობიაო, ჯერ კიდე როდის თქვი ეს სიტყვები და კი ბატონო. მოდი ვნახოთ, აბა. ვნახოთ, სად არიან ჩვენები? მოდიან, აი. აბა. აბა წავიდათ, თხოვთ. თხოვთ.